BMG რომლის მიხედვითაც რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა სისხლის სამართლის წესით დასჯადი ხდება საქართველოს ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი გამოეხმაურა. უახლოეს მომავალში ეროვნულ ბიბლიოთეკაში 26 მაისის დარბაზი გაიხსნება. 10 წლის თამარ ნოზაძე პარიზში გამოფენაზე მიიწვიეს მისი ნამუშევრების და ჯილდოს შესახებ რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. ევროპაში უვიზოდ გამგზავრებამდე უვიზო მიმოსვლით მოსარგებლე ქვეყნების მოქალაქეებს ნებართვის მიღება და 7 ევროს გადახდა მოუწევთ. შესაბამის შეთანხმებას ევროკავშირის საბჭომ და ევროპარლამენტმა დღეს მიაღწიეს, როგორც გავრცელებულ პრესრელისში აღნიშნული იმ ქვეყნების მოქალაქეებს, რომლებსაც ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება აქვს გაფორმებული ევროპაში გასამგზავრებლად ავტორიზაციის მისაღებად ონლაინ ანკეტის შევსება და 7 ევროს გადახდა მოუწევთ. როგორც ევროკომისიაში აცხადებენ, იმ შემთხვევაში თუ ანკეტაში მოცემული ინფორმაცია საეჭვო იქნება, მას დამატებით გადაამოწმებენ კიდეც. ამ შემთხვევაში ევროპაში გასამგზავრებლად ნებართვის მისაღებად მაქსიმალური ვადა 96 საათი, ანუ 4 დღე იქნება. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი ქალების ნარატივში. დილამშვიდობის. მორიგი ნარატივი და აქტუალური საკითხები ხუთშაბათს. სტუმრების ბლოკში ანდრე სიმონი, ფინკას საერთაშორისო ქსელის პრეზიდენტი და აღმასრულებელი დირექტორი. ასევე ქეთი მეკერიშვილი, მხატვრული მინის დიზაინერი. ეს ქალების ნარატივია. კვანცა ლაღიძესთან ერთად. კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა სისხლის სამართლის წესით დასჯადი ხდება საქართველოს ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი გამოეხმაურა, როგორც უკვე აღნიშნეთ, რუსუდან გოცირიძის განცხადებით, ეს არის საშინელი ბორკილი ქვეყნისთვის, რომელ ქვეყანაშიც ეს კანონები მოქმედებს. ამ კანონის მიღების შემთხვევაში საფრთხე ემუქრება არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც გააკრიტიკებენ რომელიმე რელიგიურ თემს, არამედ შეეხება ყველაფერს, რაც ოდნავ მაინც ასოცირდება რელიგიასთან. საბოლოო ჯამში მივიღებთ ერთ დიდ მონსტრ ცენზურის სახით, განაცხადა რუსუდან გოცირიძემ. სახალხო დამცველმა საქართველოს მთავრობას მცირე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლებში მცხოვრებ ბენეფიციართა სრულწლოვანების მიღწევის შემდეგ სათანადო მომსახურებით უზრუნველყოფის შესახებ წინადადებით მიმართა. როგორც განცხადებაში აღნიშნული, საქართველოს სახალხო დამცველის მიერ მცირე საოჯახო ტიპის სახლებში ჩატარებულმა მონიტორინგმა გამოკვეთა, რომ ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად წლების განმავლობაში არასრულწლოვანების დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადებისა და მცირე საოჯახო ტიპის სახლების მომსახურებიდან გასული 18 წლის პირების უფლებების დაცვის საკითხი რჩება. საქართველოს სახალხო დამცველი რეკომენდაციით მიმართავს საქართველოს მთავრობას, რომ შემუშავდეს კონკრეტული ქვეპროგრამა, რომელიც უზრუნველყოფს სრულწლოვანების ასაკს მიღწეული სახელმწიფო ზრუნვის სისტემიდან გასული ბენეფიციარების სათანადო მხარდაჭერას. გარდა ამის საცვლილებები შევიდეს საქართველოს მთავრობის 601 დადგენილებაში სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვზე ზრუნვის 2018 წლის სახელმწიფო პროგრამის დამტკიცების შესახებ, რომლითაც ქვეპროგრამის სამიზნე ჯგუფად განსაზღვრული იქნებიან ახალგაზრდების სრულწლოვანების მიღწევის შემდეგ, მათი უმაღლესი პროფესიული განათლების მიღებისა თუ სხვა სახის საჭიროებიდან გამომდინარე. უახლოეს მომავალში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეროვნულ ბიბლიოთეკაში 26 მაისის დარბაზი გაიხსნება, როგორც ეროვნულ ბიბლიოთეკაში აცხადებენ, დარბაზში საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღესთან დაკავშირებული ლიტერატურა და სიმბოლიკა განთავსდება. დარბაზი გამორჩეული და საინტერესო იქნება იმით, რომ განთავსდება საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღესთან დაკავშირებული ლიტერატურა და სიმბოლიკა, რომელიც მკითხველისა და დამთვალიერებლის თვალწინ ეპოქასა და იმ პერიოდში განვითარებულ მოვლენებს გააცოცხლებს. გამორჩეულ ნივთებს შორის იქნება 26 მაისის თემატიკაზე შექმნილი ჭურჭელი, რომელიც ერთ-ერთმა მხარდამჭერმა კომპანია ესტიამ სპეციალურად ამ დარბაზისთვის დაამზადა, ნათქვამი ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. 10 წლის თამარ ნოზაძე საამაყო ინფორმაცია უნდა გაგაცნოთ, პარიზში გამოფენაზე მიიწვიეს ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სკოლა ლიცეუმის მოსწავლე Club de Chance ორგანიზაციის პროექტის სახელად Draw Me Peace გამარჯვებულია. მისი ნამუშევრები დასახელდა 2018 წლის საუკეთესო ნახატებს შორის. თამარის ნახატი World Without War გახდა მისი პარიზის გამოფენაზე მიწვევის მიზეზი. გვახარებს და ულოცავთ ცხადია მას, შემდეგ უკვე საუბარს სტუდიაში განვაგრძობთ სწორედ მასთან. და საბანკო საქმე და საერთაშორისო გამოცდილება რამდენიმე წამში სტუმრების ბლოკით ბრუნდებით. დაგველათეთ.
პოპის დედოფლად აღიარებული ამერიკელი მომღერალი სიმღერების ავტორი, მსახიობი და ბიზნესმენი მადონა ლუიზა ჩიკონე 1958 წლის 16 აგვისტოს დაიბადა მიჩიგანში. 1980-იანებში MTV-ს ეთერით პოპულარობის მოპოვებით მადონა ცნობილი გახდა მეინსტრიმულ პოპულარულ მუსიკაში ტექსტების, თემების, ისევე როგორც მუსიკალური ვიდეოებისა და სასცენო გამოსვლებში სპექტრის გამდიდრებით. როგორც შემსრულებელს საკუთარი ჟღერადობა და იმიჯი არაერთხელ შეუცვლია. გარდა სკანდალური იმიჯისა ცნობილია ნამუშევრებით, რომლებიც მუსიკის კრიტიკოსების მიერ ფართოდ არის აღიარებული. 1977 წელს მადონა ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც თანამედროვე ცეკვების კარიერით დაკავდა. მას შემდეგ, რაც ჯგუფებში Breakfast Club და Amy გამოდიოდა, როგორც დრამერი, გიტარისტი და ვოკალისტი, 1982 წელს Sire Records-თან კონტრაქტი გააფორმა და შემდეგ წელს გამოსცა სადებიუტო ალბომი. მას მოყვა მთელი რიგი წარმატებული ალბომებისა. 1982 წელს მადონამ შეერთებულ შტატებში ხმის ჩამწერი კომპანია Sire Records-თან სინგლების გამოშვებაზე კონტრაქტი გააფორმა. კომპანია მას თითო სიმღერისთვის 5,000 ამერიკული დოლარი გადაუხადა. მადონას კინოროლმა ევიტამ ოქროს გლობუსის საუკეთესო მსახიობი ქალის კატეგორიაში მიაღებინა, თუმცა სხვა ფილმების უმეტესობას წილად უარყოფითი შეფასებები ხვდა. 1992 წელს ბიზნესის სამყაროში წარმატებულმა მადონამ საკუთარი კომპანია Maverick დააარსა, რომელშიც შედის სტუდია Maverick Records-ი. იგი აგრეთვე ცნობილია მოდის დიზაინის სამყაროში, არის რამდენიმე საბავშვო წიგნის ავტორი, გამაჯანსაღებელი ცენტრის დამფუძნებელი და რეჟისორი. ასევე განთქმულია საქველმოქმედო საქმიანობით. მსოფლიოში გაყიდულია მადონას 300 მილიონზე მეტი ალბომი. იგი გინესის მსოფლიო რეკორდების მიერ აღიარებულია, როგორც ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი შემსრულებელი ქალი. RIAA-ში მადონა იკავებს მეორე ადგილს ყველაზე სერტიფიცირებულ ქალ შემსრულებლებს შორის, 64,5 მილიონი გაყიდული დისკით. ჟურნალ Billboard-ის თანახმად მადონა პოპულარული ასეული სინგლების ჩარტში ყველაზე წარმატებული სოლო შემსრულებელია. საერთო ჯამში კი The Beatles-ის შემდეგ რიგით მეორე გახლავთ. მადონა აგრეთვე რეკორდსმენია ყველაზე შემოსავლიანი სოლო ტურნეების მხრივ 1990 წლიდან გაყიდული ბილეთებიდან შემოსულმა თანხამ 1,31 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ის EVH-1-ის 100 უდიდესი შემსრულებელი ქალების სიის სათავეშია. Rolling Stone-მა კი მომღერალი ყველა დროის 100 უდიდესი შემსრულებლის და სიმღერების 100 უდიდესი ავტორის სიაში დაასახელა. საერთაშორისო საფინანსო ქსელი Finca Impact Finance მსოფლიოს მასშტაბით 20 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და ფინანსური ინსტიტუტი. სოციალურად პასუხისმგებლიანი ფინანსური მომსახურების მრავალწლიან გამოცდილებაზე, ასევე Finca ბანკის საქართველოს 20 წლიან შედეგებზე, ანდრე სიმონი Finca საერთაშორისო ქსელის პრეზიდენტი და აღმასრულებელი დირექტორი ნარატივით სტუმრად გადაცემაში. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, ამ არაჩვეულებრივი აურისთვის, რომელიც დაატრიალეთ ჩვენ სტუდიაში და რომელსაც კიდევ არაერთხელ დაატრიალებთ სტუდიაში. მე უკვე დავიტოვე ეთერს გარეთ პირობა, რომ ანდრე არაერთხელ იქნება ჩვენი სტუმარი გადაცემაში. და პირველ რიგში უნდა გკითხოთ ვიზიტის შესახებ, რა არის საქართველოში ამჯერად ჩამოსვლის მთავარი და მნიშვნელოვანი მიზეზი. Well, I love coming to Georgia always. ზოგადად საქართველოში ჩამოსვლა და დღეს განსაკუთრებით იმიტომ რომ 20 წლის თავი უნდა აღნიშნოთ საქართველოში ფუნქციონირებისა, რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. საქართველოში 1998 წელს შემოვედით და მცირე ინსტიტუტი ვიყავით, რომელიც პასუხისმგებელ ფინანსურ მომსახურებაზე ახორციელებდა აქცენტირებას და ახლა გავაფართოვდით ქვეყნის მასშტაბით, გვექნება აღნიშვნა ძალიან ესეთი მაღალი დონის. Finca-ს 20 წელი საქართველოში სირთულეები და გამოწვევები, 20 წლიანი გამოცდილება, რომელზეც ახლა საუბრობდით, ცხადია სირთულეების გარეშე გამორიცხულია, ბარიერების გადალახვის გარეშე გამორიცხულია დამეთანხმებით დარწმუნებული ვარ და შედეგები როგორია საქართველოსთან თანამშრომლობის. აი ეს მიმართულება მინდა გამოვყოთ. 20 წლიანი თანამშრომლობა საქართველოსთან. Well, first I would like to say that Finca მუშაობს სოფლიოს 20 ქვეყანაში და მთელი რიგი გამოწვევები დაგვაჩნია სხვადასხვა ადგილებში და საქართველოში როგორც ესე დახმარება ძალიან აქტიური იყო, მარეგულირებელი გარემო, კეთილგანწყობილი, პასუხისმგებელი ფინანსური მომსახურების გასაწევად. თქვენ ალბათ იცით, რომ Smart კამპანიის წევრები გახლავართ, რომელიც აღიარებს ჩვენს როგორც ინსტიტუციას, რომელსაც გამჭირვალეა კლიენტების დაცვაზე ზრუნავს და რამდენიმე წლის წინ მივიღეთ ესეთი აღიარება, მარეგულირებლები მაქსიმალურად გვიჭერდნენ მხარს და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს თავრობას ფოკუსირებულია პასუხისმგებელ ფინანსურ მომსახურებაზე. თქვენ ახსენეთ 20 სწორედ ორგანიზაცია მუშაობა სამ კონტინენტზე, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს სხვადასხვა დროით ზონაში, სხვადასხვა კულტურის ხალხთან. სწორედ
ეს მიმართულება რა სირთულეებთან არის დაკავშირებული და ამავე დროს რა უპირატესობები აქვს? Well, listen, we know that diversity just makes the world ესეთი მრავალ სახეობა, ესეთი ნაირფეროვნება საერთოდ ცხოვრებას ცვლის უკეთესობისკენ. სოფლიოში ყველა ქვეყანაში ძალზე მოწადინებული ვარ მაქსიმალურად. რომ წინ წავიწიოთ, კოლეგამ მკითხა დილით. ყველაზე საყვარელი ქვეყანა რომელია შენთვის? შეიძლება ბავშვებში, საკუთარ შვილებში გააკეთო განსხვავება, რომელი უფრო გიყვარს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. დავდივარ, ხვდები ადამიანებს, ხვდები მუშაობთ 20 ქვეყანაში. 20 სხვადასხვა კულტურის პირისპირ აღმოჩნდებით ეს გვაძლევს შესაძლებლობას დავხვეწოთ მიდგომები კლიენტებთან. ძალზე პერსონალურია, პირადულია ეს ყველაფერი. და საქართველოს მნიშვნელოვანი ქვეყანაა, ხო? საქართველოს ბრწყინვალე ქვეყანა გახლავთ. მრავალი ფილიალი გაგვაჩნია ქვეყანაში და ვემსახურებით ძალიან ბევრ ადამიანს რეგიონებში, რაც გამოყოფს ფინკა სხვა ორგანიზაციებისგან და მე ყოველთვის ვაკეთებდი აქცენტირებას იმ ადგილებში, რომ მუშაობ, სადაც ტრადიციულ ბანკებს არ გააჩნიათ ფილიალები, მომსახურება უფრო ნაკლებია და რა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ბიზნესისთვის. ეს არის პირისპირი კონტაქტი ჩვენ კლიენტებთან. ასეთი აურით ნამდვილად დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი კლიენტი იქნება კმაყოფილი თქვენთან თანამშრომლობით. ცხადია და ეს ყველა ორგანიზაციას გადაეცემა, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, მიუხედავად კონტინენტებისა თუ სხვადასხვა ფილიალებისა. თქვენს მონაცემში ამოვიკითხე, ანდრეა, შეგვიძლია ამაზე არ გავამახვილო ყურადღება არასამთავრობო ორგანიზაციის შესახებ, რომელიც ომს გამოვლილი ქალების რეაბილიტაციას და განათლებას, ასევე ცნობიერების ამაღლებას გულისხმობს. გრძელდება თუ არა აქტივობები ამ მიმართულებით და საერთაშორისო პროექტებს ხომ არ გეგმავთ? თუნდაც საქართველოში იმ განსაკუთრებულ ქვეყანაში, რომელიც უკვე აღნიშნეთ. Yes. So, obviously, as a woman, I'm very deeply committed to gender equality. როგორც ქალი გენდერული თანასწორობის ძლიერი მომხრე ვარ. გენდერული ნაირსახეობა, უკეთესი შედეგები გვინდა და მშვიდობა გვინდა დამყარდეს ქვეყნებში. ჩვენთვის და ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ მაქსიმალურად უნდა ჩაერთონ ქალები ფინანსური სექტორის სამუშაობაში. ჩვენ უმრავლესობა ქალები ყავს კლიენტებში, უფრო ყურადღებიანები გვინდა გავხდეთ, ესე ვთქვათ, ავღანეთში გავხსენით ფილიალი, სადაც მხოლოდ ქალები მუშაობენ, იმიტომ რომ გვინდოდა რომ ქალებს ეგზნოთ თავი ძალზე მოხერხებულად, როცა მივიდოდნენ იქ, მიიღებდნენ მომსახურებას და ძალის ხმევას ვახორციელებს ყველა ამ 20 ქვეყანაში. ჩვენც ასევე ძალიან გახარებულები ვართ და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სტუმრობა საქართველოში და ფინკა საქართველოს 20 წლიანი იუბილე ნამდვილად გილოცავთ კიდევ მორიგ ბარიერის გადალახვას, მორიგ გამარჯვებას და მორიგ შედეგებს. ცხადია, თუმცა რა იქნება ფინკა ბანკის სამომავლო გეგმები, ეს რომ არ გითხოთ არ შეიძლება თქვენ როგორც პრეზიდენტს ამ მიმართულებისა? Well, we want to continue to mobilize the savings, building a savings culture. ანაზოგების მობილიზაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. There's been a lot of progress made on financial დიდი პროგრესია მიღწეული ფინანსურ ჩართულობაზე, მაგრამ ჯერ არა იმის მიმართულებით, რომ ფინანსური კეთილდღეობა გაუმჯობესეთ და აი ამ დანაზოგების მობილიზაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ჩვენ მუშაობაში და ტექნოლოგიაზეც ვისაუბრებ. თელქსელში ჩვენ აქტიურ ინვესტირებას ვახორციელებთ ტექნოლოგიების გამოყენებაში, რათა ფინანსური მომსახურება უფრო ხელმისაწვდომი გახდეს, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ შორს ფილიალებიდან ვიყენებთ პლანშეტებს, რომლებიც გვაქვს საშუალებას ვიმუშაოთ საველე პირობებში კლიენტებთან და კიდევ გვაქვს ინოვაციები, უფრო საინტერესო უნიკალური ურთიერთობები გვაქვს გადამხდელებთან, გადახდების ორგანიზებისთვის და მთელი რიგი ინოვაციები გვაქვს სელში. მე მინდა რომ ჩვენ გავხდეთ ერთ-ერთი ლიდერი პასუხისმგებელი ფინანსური მომსახურების მიწოდებისა მსოფლიოში. ანდრია, ესეთი წარმატებები თქვენ სამუშაო გზაზე, როდის გადაწყვიტეთ საბანკო სექტორი და ფინანსები? როდის იყო ეს თქვენი პროფესიული გადაწყვეტილება და პირველი ნაბიჯები? ამასაც გკითხავთ საქმე.
we can drink palette. Yes. And talk more comfortable. You know, I always knew very early on that I was interested in responsible, healthy societies. ჯანსანი პასუხისმგებელი საზოგადოების თემი და ადრეულ ეტაპზე გავათვისნობიერე რომ ის ადამიანები ვინც აკონტროლებენ ფინანსებს მათ ადამიანების კეთილდღეობაზე ყველაზე დიდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია და ამაში დავწუნდი ჩემი კარიერის პირველ ეტაპზე შემდეგ აღმოვაჩინე ფინკა შევხვდი დამფუძნებლებს გასაოცარი პიროვნებები იყვნენ და შემიყვარდა ორგანიზაციის მისია ორგანიზაციის მოღვაწეობა და ამას ვაკეთებ მთელი ცხოვრება ძალიან გვახარებს თქვენ პროფესიული სიყვარული და ის შედეგები, რომელზეც ახლა ვსაუბრობ, ძალიან გვახარებს თქვენი პირობა, რომელიც მოგვეცით, რომ სტუდიაში აუცილებლად დაბრუნდებით და სხვადასხვა საკითხებს განვიხილავთ. ცხადია, ძალიან ბევრ მიმართულებაზე და გამარჯვებაზე, ძალიან ბევრ გამოცდილებასაც მივიღებთ თქვენგან. კიდევ ერთხელ გილოცავთ 20 წლის იუბილეს ფინკა ბანკის საქართველოს. გისურვებთ ძალიან კარგ ივენტს, რომელიც დაგეგმილია, ვიცი, ეთერს გარეთ საუბრობდით. ანდრე სიმონი, ფინკას საერთაშორისო ქსელის პრეზიდენტი და აღმასრულებელი დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი უღმეს მადლობას გადავხდით ერთად თარგმანისთვის გოგა ასკურავას რომელსაც ჩვენი სტუმარი იცნობდა და დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის ცხადია მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ბრიტანელი მსახიობი ემა უოტსონი აღმოჩნდა იმ ქალებს შორის, რომლის ჩათრევასაც შეეცადა სექსუალურ მონობაში სერიალ სმელვილის ვარსკვლავი ელისონ მეკი. ამის შესახებ გამოცემა Business Insider-ი წერს. ჟურნალისტებმა მეკის Twitter-ზე მრავალი პოსტი იპოვეს, რომელიც უოტსონს ეძღვნებოდა. მეკი მას წერდა, რომ ქალთა განვითარების უნიკალურ მოძრაობაშია და უოტსონს ამის შესახებ მეტი ინფორმაციის მიღებას თავაზობდა. მგონია, რომ თანამშრომლობას შევძლებთ, შემეხმიანე წერდა მეკი უოტსონს. ამერიკელი მსახიობი ელისონ მეკი, რომელიც ცნობილია სმოლვილი სექსუალურ ტრაფიკინგში ქალების ჩართვის ორგანიზების ბრალდებით 21 აპრილს დააკავეს და არ გამოგვჩენია ჩვენ ეს მოვლენაც თვალთა ხედვიდან. ყველაზე მასშტაბური განქორწინების პროცესის ფარგლებში ლონდონის სასამართლომ რუს მილიარდერს თავისი ყოფილი მეუღლისთვის 350 მილიონი ფუნტის ღირებულების სუპერ იახტის გადაცემა დააკისრა. მოსამართლე ჩარლს ჰადონკიევმა დაადგინა, რომ 62 წლის ფარხად ახმედოვმა მისი ყოფილი მეუღლის ტატიანა ახმედოვასთვის გადასახადების თავიდან აცილების მიზნით სხვადასხვა მეთოდი გამოიყენა და ბრიტანეთის მარკმსაჯულების თავისი ძვირად ღირებული იახტა დაუმალა სწორედ ამ მიმართულებით. ახმედოვმა 115 მეტრიანი იახტა ლუნა 2014 წელს რუსი ოლიგარქისგან საფეხბურთო კლუბი ჩელსის მფლობელისგან რომან აბრამოვიჩისგან შეიძინა. იახტა, რომელიც ამჟამად დუბაიში და მსოფლიოში სიდიდით სხვა შორის მეორეა, უმსხვილესი საექსპედიციო იახტა. ამაზე ვერტფრენისთვის განკუთვნილი 2 დასაჯდომი პლატფორმაა და ასევე 20 მეტრიანი აუზი და აღჭურვილია რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემითაც. წყვილი 1999 წელს დაქორწინდა და 1993 წელს საცხოვრებლად ლონდონში გადავიდა, მათ 2 ვაჟი შეეძინათ. 2016 წელს სასამართლომ ახმედოვს 453 მილიონი ფუნტი სტერლინგის გადახდა დააკისრა კომპენსაციისთვის ოჯახის კეთილდღეობაზე თანაბარი წვლილის შესატანად. აი ასეთი სიახლე და ოჯახური ინფორმაცია ქალების ნარატივში. ბრიუსელში 500 იღბლიანი ტურისტი უშუალოდ გახდა ქალაქის ღირსშესანიშნაობა. მას შემდეგ რაც ბრიუსელში 2016 წელს მასობრივი ტერაქტული აქტები განხორციელდა, ტურისტების რაოდენობამ საგრძნობლად იკლო. ვითარების გამოსასწორებლად თელისმა ორიგინალური კამპანიის განხორციელება გადაწყვიტა. ჰოლოგრამული გამოსახულების დახმარებით კომპანიამ ტურისტები ქალაქის ღირსშესანიშნაობად აქცია. ამ აქტივობით თელის საზოგადოებისთვის იმის ჩვენება სურდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი და ღირებულია თითოეული ტურისტი ბელგიისთვის. 20 ძაღლის ქანდაკება ბარსელონას ცენტრში, ასეთია ოგილვი ბარსელონას კამპანია მიუსაფარი ცხოველების დასახმარებლად. ინფორმაციისთვის ბარსელონაში გასულ წელს უსახლკაროდ 1400 ცხოველი დარჩა, მათი უმეტესობა კი ძაღლი გახლავთ, განსაკუთრებით საგანგაშოა ის ფაქტი, რომ ქუჩაში დატოვებული ცხოველების რაოდენობა სულ უფრო მატულობს. საზოგადოებაში ამ საკითხის მიმართ ცნობიერების ასამაღლებლად და მიტოვებული ძაღლებისთვის მოსიყვარულე ოჯახების საპოვნელად სააგენტო ოგილვი ბარსელონამ ორიგინალური და საინტერესო კამპანია წამოიწყო აქტივობის ფარგლებში. ბარსელონას ქუჩებში სააგენტომ ხეებსა და ბოძებზე მიბმული
მუსიკალური ძაღლის ფიგურები განათავსა, თითოეულ მათგანზე ემოციური ისტორია და თავშესაფარის მისამართი მიუთითა. YouTube-მა სამ თვეში 8.3 მილიონი ვიდეო წაშალა, ამის შესახებ BBC წერს. სამთვიანი ანგარიში 2017 წლის ოქტომბერ-დეკემბრის პერიოდს მოიცავს. ამ რაოდენობაში არ მოიაზრება საავტორო უფლებებისა და სხვა იურიდიული მიზეზებით წაშლილი ვიდეოები. ანგარიშის მიხედვით YouTube-ზე ამ პერიოდში 9.1 რეპორტი მიიღო მოხმარებლისგან ვიდეოს სექსუალური შინაარსის გამო კი 4.7 ვიდეოში სიძულვილისა და ძალადობის ასახვის ან მოწოდების გამო გაგზავნეს. YouTube-ის წარმომადგენელთა განმარტებით სისტემა უზრუნველყოფს ვიდეოს ისე წაშლას, რომ იგივე ვიდეო საიტზე ვეღარასდროს ვეღარ ატვირთონ. აღმოჩნდა, რომ რეპორტების გაგზავნის რაოდენობით ინდოეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ბრაზილიაში ლიდერი პოზიციები აქვს სწორედ ამ მიმართულებას. Amazon-ი სახლის რობოტის შექმნაზე მუშაობს, მისი სახელი ვესტა იქნება, ამის შესახებ Esquire წერს, უცხოური გამოცემები სანდო წყაროზე დაყრდნობით იუწყებიან, რომ ონლაინ გაყიდვების ტექნოლოგიურმა გიგანტმა გუნდის დაკომპლექტება უკვე დაიწყო და საბოლოო პროდუქტი ბაზარზე 2019 წელს გამოჩნდება. გავრცელებული ინფორმაციით, რობოტ ვესტას არა სახლის საქმეების შესრულება, არამედ ადამიანებისთვის დახმარების გაწევა დაევალება. ამ ეტაპზე Amazon-ში დამატებით განმარტებებს არ აკეთებენ, სხვადასხვა გათვლებით 2023 წლისთვის სამომხმარებლო რობოტების ბაზრის ღირებულება წლიურად $15 მილიარდ მიაღწევს. დავალოდებით მოვლენების განვითარებას ცხადია, მანამდე უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ ხელოვნებას უთმობთ ასპარეს, ნარატივით რამდენიმე წამში სტუმარს ველით დაგვალოდეთ. Ada Lovelace მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯელისადმი მიძღვნილი ლექსებითა და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვეს საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯაძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი, ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე, ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებებიც გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს, ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანამ მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯაძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაგილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა. წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარა ჯორჯაძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიუშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლუმანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლით.
მინისტერია, როგორც თავად ამბობს, განუკურნებელი სენია, თითოეული ნამუშევარი მისთვის ახალი ინსპირაციის წყაროა. მსოფლიოში ძალიან პოპულარული მინა და ხელოვნების სამაგალითო ნიმუშების შემქმნელი ქეთი მექერიშვილი მხატვრული მინის დიზაინერი ნარატივით სტუდიაში. მოგესალმებით, ქეთი. მოგესალმებით. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ამ სილამაზისთვის, რაც ახლა მაქვს სტუდიაში. ჩვენ მაყურებელს მიეცემა საშუალება კადრების საშუალებითაც ნახოს ცხადია თქვენი ნამუშევრები, რომელთა ჩამონათვალით ძალიან ვრცელია, მაგრამ მინიმალურად აქ მაქვს წარმოდგენილი განსაკუთრებით აღფრთოვანებული ვარ სხვათა შორის დომინოთი. სიამოვნებით ვითამაშებდი ახლა თქვენთან ერთად დომინოს, თუმცა მაგიდა გადატვირთულია ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნების ნიმუშებით. უღრმესი მადლობა ქეთი მობრძანებისთვის. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ ძალიან კომფორტულად. ქეთი, რა სახის ნამუშევრები გაქვთ უკვე და რამდენი ხანია რაც მინისტერიით ხართ დაკავებული? მე ვიცი რომ სხვადასხვა აქსესუარებსაც ქმნით ქალბატონებისთვის განსაკუთრებულად საინტერესო. მინა ისეთი მასალაა, რომ ნებისმიერი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს და განვითარებ, როგორც აქსესუარების ინტერიერში, ექსტერიერში, ლანდშაფტის დიზაინში აქტიურად გამოიყენება და საერთოდ მინა არის 21 საუკუნის ყველაზე ტენდენციური მასალა. თავისთავად საქართველოში თუა ყველაზე ტენდენციური მასალა, თუ თქვენ ხართ ის მთავარი ნაბიჯის გადამდგმელი საქართველოში, ვიცით, საქართველოში ძალიან ტენდენციური. კი, ძალიან ტენდენციურია სოფლიოში, მაგრამ საქართველოში რატომღაც მინას ყოველთვის ხელოვნების მიმართულებით განვითარებენ, როგორც უფრო საგამოფენო ნამუშევრებს აკეთებენ. მე ჩავთვალე იქიდან გამომდინარე, მე საქართველოს ფარგლებს გარეთაც ვქონდა საშუალება რომ მემუშავა მინაზე, მე ვნახე ევროპაში რამდენად შემოსავლიანია მინაზე მუშაობა და ზუსტად მე ეგ დავისახე მიზნად, რომ შეიძლება მინით და საერთოდ ხელოვნებით ბიზნესის რაღაცა მიმართული, ბაზარზე აცლიანი გამოცდილება უკვე გვეუბნება იმას, რომ შეიძლება მომგებიანი ბიზნესი დავარქვათ თქვენს ხელოვნებას. იცით რა არის ძალიან რთულია საქართველოში საერთოდ ბიზნესად აქციო ხელოვნება, მე ვთვლი. კომერციული მხარე განვიხილოთ. ქეთი. კი ბატონო, ალბათ რადგან აქამდე მოვედი, ალბათ შეიძლება ვთქვათ, რომ პერსპექტივა აქვს ამ მიმართულებას ძალიან დიდი, ვთვლი კიდევაც, იმიტომ რომ ინფორმაციულობა ძალიან მწირი იყო, მაგრამ არიან საზოგადოების ნაწილი არის, რომელიც ძალიან კარგად ხვდება მის ფასეულობას და მომხმარებელი დღითიდღე იზრდება, როგორც ვიცით. სად ხდება რეალიზება თქვენი არაჩვეულებრივი ნამუშევრების? ჩვენ გქონდა შოურუმი GTC-ში, სავაჭრო ცენტრი GTC არსებობს, ასეთი რა თქმა უნდა ყველამ ვიცით, სადაც არის უფრო ქანდაკებებიც გვაქვს და უფრო მასშტაბური ნამუშევრებიც არის წარმოდგენილი და სულ რაღაც ერთი თვია რაც გავიხსენით, პატარა ფილიალი გავხსენით City Mall-ში. პირადად დაკვეთებზე თუ მუშაობთ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ 10 წლიანი გამოცდილება გაქვთ და საერთოდ ვინტერესდები პირველი ნაბიჯებით. ქეთი, მე დავსვი თავიდან ეს კითხვა, მაგრამ გადავედით უკვე კომერციაზე, ბიზნესზე, სხვადასხვა მიმართულებებზე, იმდენია საკითხავი, რომ არ ვიცი რომელი ერთი მხრიდან მოუდგე. თუმცა, როდის დაინტერესდით მინით, როგორც ვიცი, პირველადი პროფესიული არჩევანით წერთ ამ მიმართულებით გაქვთ. იცით, ძალიან ვრცელი გზაა, ძალიან გრძელი. მე მინდოდა ყოფილიყო მხატვარი, მუშაობდი გრაფიკაში. და პირველად ჩავაბარე მოდელირებას, დასაწყის მოდელირებას. მე აკადემიაში მომიდა რა თქმა უნდა ჩავაბარება და შემომთავაზეს მინის დიზაინი და აი იქიდან დაიწყო ყველაფერი. რეალურად მაშინ ჯერ კიდევ მხოლოდ ესკიზების დონეზე ხდებოდა მინის დამუშავება და ძალიან ბევრს ბრძოლობდა ყველა რომ რაღაც უფრო განვითარებულიყო. მინდა გითხრათ რომ დღესაც კი ძალიან ცუდი პირობებია იმის რომ ხარისხიანად დამუშავდეს საქართველოში მინა. რა მთავარი გამოწვევაა? იცით რა არის რამოდენიმე 10 წლიანი ჩავარდნა აქ საქართველოში მინის დამუშავებას. საქართველოში არ ხდება მაღალი ხარისხით მინის ამობერვა, თუმცა ხდება. და ცდილობენ. თითოეული მათგანი იბრძვის იმისთვის, რომ განვითარდეს ეს დარგი. არ შეიძლება ამ საუკუნეში ნამდვილად ესეთი ჩამორჩენა კონდეს სახელმწიფოს, რომელსაც მით უმეტეს დარგის მხრივ. მე ვხედავ შედეგს უკვე და არ ვიცი ეს დეტალები როგორ და რანაირად დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ბარიერის გადალახვა საჭირო და ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული. თვითონ სამუშაო პროცესი მგონია რომ ძალიან რთულია. ქეთის დაკაწრულია ხელები. ეხლა ეთერში არ ჩანს, მაგრამ ეთერს გარეთ ნამდვილად კარგად ჩანს. საერთაშორისო გამოფენებში თუ იღებთ ქეთი მონაწილეობას და რა შედეგით? მე მინდა აუცილებლად ნააღნიშნო კულტურის სამინისტროს ძალიან დიდი წვლილი, იმიტომ რომ იმ დღიდან, რა დღიდანაც გაიგო კულტურის სამინისტრომ
ну კონკრეტულმა ადამიანებმა რომ მე ვიღაც კეთი მექერიშვილი ვცდილობ რომ რაღაცნაირად დავიმკვიდრო თავი და ვიმუშავა ამ მიმართულებით ყველა გამოფენაში ვიღებ აბსოლუტურად კულტურის სამინისტროს მიერ დაგეგმილ გამოფენაში თითქმის ყველა გამოფენაში ვიღებ მონაწილეობა საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ძირითადად მათთან თანამშრომლობ მე და აი ამ მიმართულებით გადის ჩემი ნამუშევრები საზღვარგარეთ და ძალიან დიდი კომპანიები, რომლებიც გამოფენებში დიდად აღებულობ. ჯერჯერობით არ არის იმის საშუალება რა მხრივ. ჯერ უნდა განვითარდე შენ რომ მე უკვე დახვეწილი, ისეთი მასა განვითარება ჭირდება, არ ვიცი, შედეგს უყურებთ. კი ბატონო, თქვენ როგორც პროფესიონალი უკეთ გაგვარკვევთ ამ მიმართულებაში, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან აუცილებლად უნდა იყოს გამოფენებზე წარმოდგენილი თქვენი არაჩვეულებრივი ნამუშევრები, ქართული ხაზები, სხვათა შორის, რომელზეც ასევე აქცევთ ყურადღებას და მნიშვნელოვნად მიიჩნევთ. სხვათა შორის აი ეგ იყო ჩემი პირველი მიზანი, რომ მინა გამხდარიყო ქართული. ქართული ვარ გახდებოდა თუ რაღაც ქართულ ელემენტებს არ შევიტანდი. თუნდაც ახლა ძალიან ცოტა გვაქვს დომინოშიც კი ქართული ორნამენტია, დომინირებს გვერდზე. აუცილებელია, იმიტომ რომ საქართველოში რატომღაც ეგონათ მინა რატომღაც ვენეციური იყო. ნუ სხვა ქვეყნებსაც კი გადაუსწრეს ხაზი. და ნუ ქართული უნდა იყოს მინა, ქართული შტრიხებით, ქართული ამბებით და შრომატევადი სამუშაო პროცესი. ძალიან შრომა. რომელშიც თქვენი არაჩვეულებრივი შულიც გეხმარებათ ხანდახან. გიორგის მოვიკითხავ 10 წლის არაჩვეულებრივი ბიჭს, რომელიც ძალიან დიდი ნიჭით არის დაჯილდოებული სწორედ ამ მიმართულებით, როგორც ვიცი. გიორგისაც მოვიწვევთ შემდეგ უკვე სტუმრად და განვიხილოთ სხვადასხვა საკითხებს. როგორია სამომავლო გეგმები და საქმიანობის კიდევ უფრო გამრავალფეროვნება თქვენთვის, როგორც შემქმნელისთვის? სამომავლო გეგმები, იცით როგორ აუცილებლად საჭიროა რომ გავიდეთ უკვე საზღვრებს გარეთ ოღონდ შემოვიტანოთ ახალი მიმართულებები ჯერჯერობით მაგიტომ გეგმავთ და კიდევ უნდა განავითაროთ ინტერიერში და ექსტერიერში უფრო მეტად მივაწოდოთ საზოგადოებას რომ გამოიყენონ და რაღაცა არ იყოს შაბლონური ეს ყველაფერი საქართველოში ესია ნუ რაღაცა ერთზე ხდება ხოლმე მიზან მიმართულად მუშაობა მინა კერამიკა ძალიან ბევრი მიმართულებები არსებობს ერთით ძალიან გამორჩეული გახდება ინტერიერები მე კადრებს ვაკურდები ახლა კეთი და აღფრთოვანებული ვარ ჩვენი მაყურებელი ხედავს სწორედ იმ დომინოს რომელიც ახლა მაგიდაგებს ძალიან კარგი დომინო მართლა თამაში მოგინდება აი ხელის მოკიდება მოგინდება აუცილებლად მე წარმომიდგენია სამუშაო პროცესი როგორი სასიამოვნოა შედეგი უფრო სწორად სამუშაო პროცესი დამწვრთველი მაგრამ შედეგი ეს არის მოლოდინი იმიტომაც არის მინა მანია დავარქვ ჩემს მაღაზიას იმიტომ რომ რაღაცა ეს დამოკიდებულება. ნუ მინა დამოკიდებული ვარ თავი. ნუ მინა დამოკიდებული ხართ. განუკურნებელი სენიო ერთ-ერთ ინტერვიუში ამოვიკითხე და სწორედ ასე გავხსენი ჩვენი ინტერვიუ. ჩვენ ძალიან გვახარებს თქვენი განუკურნებელი სენი. და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან ხშირად გვექნება საუბარი თქვენ საომალო წარმატებებზე, იმ ნაბიჯებზე, რომელიც უკვე გადადგით, იმ შედეგებზე, რომელსაც ახლა ვხედავთ და აღფრთოვანებული ვართ, აი ფიროსმანის პრინტებიც არის მინაზე. ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვანი სფერო, რომელიც სოფლიოში პოპულარულია და საქართველოშიც უკვე გამოყენებადი ინტერიერშიც და უკვე პირადი აქსესუარების თვალსაზრისითაც. უღრმესი მადლობა კეთი იმ გაწეული სამუშაოსთვის, იმ სასიამოვნო დიალოგისთვის, რომელიც შემოგთავაზეთ ქალების ნარატივში და დავიტოვოთ პირობას, რომ არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში. მორიგი გამოფენებით და შედეგებით. კეთი მექერიშვილი, მხატვრული მინის დიზაინერი, ნიჭიერი ადამიანი სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი, ძალიან საინტერესო დიალოგით, რომელსაც უღრმეს მადლობას გადავხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად დროებით.